ვიწყებთ 100000 შოვნას ჯეტია 5-ში და ეს ვინ ხარ? ხაჩიკ შენა ხარტო? მე ვარ, მე ხომთელი კვირა ქილოდები იმენა რა. რა შეიძლება გამოკეთდი? რავი რა ისეთი არაფერი ცოტა ნაკერები კი დამჩამარა. თქვენმა ნათესავმა რო გარეკას მოეთხოვება პასუხები. კაკრას კაკრას მაღაზია ვარ მეც მოსული რა. დაჯი ვაფშე მანქანაში და წავიდეთ რა და იქხავს ვაფშე ჩვენი იმის ბოსის ძმას, ჩვენი ბიძაშვილია და მამიდაშვილი და ტოვებული რა. მოკლედ ვინც ამიკოს ვიდეოს უყურეთ გეცოდინებათ რაღაც როლებში მოვყვებით და ეხლა მაგ საქმეზე მივიდივართ რა. ისე რა მაგარი ეს კლასია ე? ო რავი რა ეს ერთი მანქანა ყავს აი ამიკოს იმას ველოდებით რა. ამიკო რაღა იყო კაცო ფრანკლინის დაბროს რა იმ მანქანებზე რა. ო ეგ უკვე აღარ ვიცი რამდენად გამოვა რომ შეთანხმდით მერე შემანთესავმა იქ როლები ატეხა. ხანუ რაც იყო იყო ეხლა რა უყუთ რა და ატეხი მიდი რა ბოსის ახლისკენ რა. კაი წამო წამო ნახო. კაროჩე რა მაგარი ეს კლასია. დღევანდელ ვიდეოში მეც მინდა რა მე ახალი მანქანა დავითრიო და იმედია ფულს ვიშოვინდეს რომ კაი ეს კლასი მეც ვიყი. კაროჩე როგორც ხვდებით დიდი ხანია ვიდეო არ დამედია YouTube-ზე და ცოტა ლაპარაკზეც მეტყობა. ამიერიდან ვაპირებ რომ გავაგრძელო YouTube არქი და სერიების დადება. მოტივაციისთვის დამჭირდება თქვენი გვერდში დგომა და დალაიქეთ და გამოიწერეთ არქი. 5000 ლაიქზე კი შემდეგ ვიდეოს ხვალე დავდებ. ვაფშე მე ძმურა დაება ხო იცი კარგადო. რავი ხო რა იყო? ტაქსისტი ვიყავ. მე ძმურა დრა ბანზე გააწურინდა რა ეს მერსის როგორ დადის მაინტერესებს მე მაინც პრავა არ მაგდაბა კუნჩი ვერ დავდივარ რა. რავი ხარაშო რა პრობლემაა? ოო მაგრა დადის ისე სხვათა შორის. გადადი ბიჭო იქ მაინც ბოლო ბოსის მანქანა დამყავს ცოტა ფრთხილად ვიყავ. ეს დაბრონილია ხო მე მგონი? რაცა кай ვიზი. ო, кай, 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 ნამედანიც გარა დაყავს თუ დაბრუნილიც არ არის და რამე და დაგვეხევა ორივეს, кай, кай, დაგაზე ხათ ორი მე მოკლავს იმენა ის ტიპი იმას რა. ისე ეს кай ჯიგარი ტიპია თუ ამად გვარში, кай, დობრად კი ლაპარაკობს. წამოავიდეთ მართლა. აუ, ეხა ამათა როგორ მეზარები სენი ვინები არიან? გადადი ბიჭო იქე შემატარებ. აუ, ეხა რა გაუძლებს ამათი. იტუში ეხა იმათანი ხარ გესინოს და რაღაცა რა და აუ ბიჭო შენ მასწავლე ხა ვის და როგორ მოიქცე რა ერთი ლანგოგი რაღაც. ოპა აი აქ არიან დავაი მივიდეთ. არა ბიჭო გამაგეჟებ შენ ხარ სამარცხვინო ბიჭო გვარშიქში კაცა შევთანხმდი შენ ხერ როგორ გარდგი ო დაგიხვრიტო ეხა ეს მუხლებია რა გინდა გინდა ბიჭია მე რა გავაკეთე რა ვიცოდი მე მეგონა ჩემი ბიზაშვილი მოკლა მაგა რა მოკლაში დი ილო შენ არა ნაირად მოკლა აქ ეგ რომ მოეკრას რო ხარ გაუშვებდი ფუშენ იმენა დაგახიურ კაცო ყურები უცხო კაცი მოვიდა გაჩერდი ხმარა მოი რა უცხო კაცია მან მესროა გაჩერდი მეთქი ბიჭო დაგახიო ხო გამარჯობოთ გამარჯობოთ აბა ამას აქ რა უნდა აა ძმას უთხრ ხილად ან ეს კოსტუმიანი ვინ არის თო აქ ვინ დამახვედრეთ მოკლედ რა შენც ახლა ბერს მოილაპარაკებ რაღაცა პატარა გაუგებრობა მოხდა და ეგ იყო ბიჭო პატარა გაუგებრობა ერთი კვირა საუნტოფოში ვიძექი აა რა ბიჭო შენ ეს ენა ხوار შემაჩვია რა რანაირად ლაპარაკობში ვერ გავიგე აი აი გითხარი ზუსტად ამის გამო ავტეხე მეს როლები გაჩერდე მოიგო ბიჭო ხوارს მოიგო შენი კარგი ახლა მერისთვის დამიბარეთ ის გამაგებინე და ჩემ ფულს კიდე როდის მომცემთ აი ამიკო როა მოვიყვანე და კიდე მეც აკე დამჭრის რა ვიცი აბა აი ნუ ახლა დაჭრის თემაზე კომპენსაციასაც მიიღებ რა 10000 რა 10000 მარტო გაკერვა დაშლას მო 10000 რა არის აი ნუ კაროჩე რა კონჩერტი ისრული ისრული შენ აი კაროჩე რა უნდა მესრულოს ვერ გავიგე რას მეჭით მე კაცი ბიჭო კაცი ხო ხო მოდი მოვცი ხო ხო შენ აუ კაროჩე რა წავედი მე ვაფშე აღარ მინდა თქვენ გვარში რა აუ ბიჭო ის ვაფშე სად გაიქცა რა ხდება ვიღარც გავიგე თო სადამოვედი აქ ბოლო მომცემთ ეხა ჩემ ფულს თუ რას იზამ თუ გეოდებით რა. კაი, რამდენი კიდა ბიზი მითხარ ეხა შე პატრონსანი კაცი ჩახარ აღარ შენს გამო ეხა უჭახო რაღაცებსაც შეიძლება წარი ისის და მოკლედ რა რამდენი კიდა 20 კაცი ვიდესო რა, ოკეი და დღესაც რამოდენიმე შეკვე გავიკეთე კაი. Ну 20000 ნორმალური ფულია ეხა მანქანის კიდოც მინდოდა და რაღაც საქმეებით მგონი რაღაც შეთანხმებას მივახცი. ოკეი, ბაზარი არა რა, დავაი 20000 გამოუში და რა საქმეებია აბა ერთი. ჩვენი არის ჩვენი ძმების აზერების მანქანა არის პოლიციის სადგომი და გამოსაყვანე. ვისი მანქანა არის? აზერების რა და მეორე თემა არის მოკლედ იმ ფრანკლინის დათანხმება იმაზე რომ ატრაკოს ახლა მაგან საქმე და კაი ჯანდაბას რა ის ხუთ მანქანას თუ აღარ მოიყვანს მოიყვანოს 4 ნეს სულების კომპენსაცია რა. ხო ნუ რა ვიცი ახლა მაგასაც ესროლა თქვენმა ნათესავმა და როგორ წამოვა რა ნაირად წამოვა თავისი საქმის თვითონ იცის. აა მაიცადე კაცო ხო იცი მე თუ არ წამოვა რა უნდა ხდა. აი ხა თქვენთან ბოდიში მომითხოვია მაგრამ ხა შავ საქმეებში ნაღდად ვერ გავერევი მე არ მჭირდება პოლიციასთან ისედაც ხა გამოიცი
მათ გამოსა წავიდე თო. ვახ, კაი, კაი, შენ დაელაპარაკე მაგას და მესამე თემა და მესამე თემა გეტოზე ვინმე შეცნობ? არა, თუ ეხა გამოვედი მე 10 წელი ვიჯექი. ძველებს ვიცნობდი, ეხა ახლებს აღარ ვიცი. მოკლედ გეტოზე გაიკითხე ლუკა და მაგასთან დამაკავშირე რა. აუ, ეხა კიდე გეტოზე აბუდია. აი, აი, გავიკითხა, არ არის პრობლემა. აჰა, შენ 20000 და მაშინიც. კაროჩე, რა ტიპია, მასთან ხო ვერ ილაპარაკებ რა. იმენა. სტრანი ტიპია რა რაღაცნაირი. წავედით ეხა ჯერ რა გავაკეთოთ თო. წამო ჯერ ის ვიღაც გადადით ბიჭო გზიდან. ის ვიღაც აზერის მანქანა თუ რაღაცა არის. პოლიციის პარკინგზე დგას და იქენა უნდა გამოვიყვანოთ. მან მოდი მან წავიდეთ. მე რაღაცა იქნება. აუ ეხა იმედი აქვს პოლიცია არ გამეჩითება. რა ძლივს გავთეთრდი ეხა კიდე პოლიციასთან მინდა. მოდი აბა შევიდეთ. აქ არის. რომელი იქნება ეხა? ჩემისმა, ჩემისმა. გამოდი აქეთ, გამოდი. აა უკაცრავად, უკაცრავად. აქ შესვლა არ შეიძლება ჩემი მეგონი. გამოდის მაგის პოლიციის პარკინგიდან რა. აი, აი, ბოდიშია გამოვალ ხო ეხა. აქედან მივაყენებ ეხა დავკრუგავს. აქ გავაჩერებ მანქანას და იქიდან გადავწრები რა. მეგონი კაი იდეა, დავაი, დავაი, დავაი. პარკურის ხუთ წლები მაქვს დამთავრებული, ისე კი არ არის კაც. დავაი. აუ ის ვერ მხედავს იმედი. ეს წითელი მანქანაა ხო? ძველი ეს იქნება აზერების, აბა. გიხედოთ ეს არის ხო? აუ ეხა ის როგორ გავაო? ე რია თუ გადაო დავაი აბა სადა წავიდე ხა აა პოლიცია პოლიცია დაძო დაძო ფუ შენი პოლიცია ამეკი და მესვრიან ბიჭო ვაიმე კაროჩე რა ხო ვერ მოვიცილე რამდენი პოლიცია ვაიმე რატომ მესვრია ბიჭო რა დავუშავ კიდე პოლიციელია ნახე ამათ უცებ მოვიცილე ფორი ვარსკვლავი არა უშავს მოიცა ჯერ მოვიცილოთ და მერე მიუყვანოთ რა დავაი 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 გამატარე შენი აი არა უშავ მეგარი მე მგონი ნელა მოვიცილეთ რა იმ ბლოკში აკონტროლებენ თორე აქეთ უკვე ციტელზე გავიარეთ პარიმ გეტოზე ვარ და მოდი ლუკას ხო არ გავიკითხოთ მოვინახულოთ ერთი ვინ არის რა არის გავიგოთ ობა პოლიციას მომშორ და აგერ გეტოსაც უახლოვდებით ისე რა ევასებათ ეხა ამაზერებს ეს ჯიგულის აქ ეხა ამას კაი ნუ ეხა დაკიდების სისტემა რაღაცა კიდე ხო ეს რა არის თო რა ჭრელი კედელი აქვს ამ გეტოზე ესენი იტყვიან კიდე მერე პლატაობენ და იმაშვებიან განგსტერები ვართ და დიდ ბიჭო აქ ვინ არის ეს ვინ არის თო ბიჭებს გაუმარჯოს ბიჭებო ერთი კითხვა მაქვს თქვენთან ვინ ხარ ბიჭო შენ არავინ ერთი უბრალო ბიჭი ვარ ლუკას ნახვა მინდა თქვენთან ეგე ვინა ბრატ ლუკას რო გითხულობს ვინ ხარ ბიჭო შენ არ ლუკას რო გითხულობ ერთ გამი ბიჭო არავინ რა ახლობელი ვარ მაგისი ნახვა მინდა ლუკასი რა რაღაც ინფორმაცია მინდა გადავთ აა სკლინტა სიცოცხლე რა ხდება ბიჭო რა შევით ერას მაიმუნოთ აა ეს არის ლუკა? რამეთუ აგერ ვიღაცა ბიჭია მოსვორე ლუკა შენ გითხულობ. ვინ არის? აბა ერთი შემახედე თან პატიოსან კაცი. დაროვა ლუკას, დაროვა. სომხებმა გამომაგზავნა შენი ნახვა უნდათ რაგა. ბიჭო და სომხები სომხებს ვაფშე რო არც ნახულობ. ეგენ ვინები არიან ვაფშე გამახსენე? რავი, კაროჩე ზე ვიცხოვრობენ რა. მე ესე მითხრეს რო ლუკა ნახეო და ნახვა მინდაო რა ლუკასიო რა ესე გადმომცეს მე რა ვიცმო აა დაჟი მე უნდაო იდე მაგათან სანახავა და ვაფშე რა სასტავი რავი რა ძმო ფულიანი სასტავია მე ხა მოსაწვევად ვარ სიმართლე რო გითხრა რაღაც ფული მჭირდება ცოტა და რავი შენ შეხედე რა ნახე რა ოპა ფული кайა ბიჭო ფული ხო არ გინდათ ე ფული რაიო ბიჭო ფულიო ფულიო ჭედლო შეჭიმა ფული ახსენეს თო სატარი ჭედლო ე აუ ჯანდაბაშია წასული რა ჭედლო იქეთ ხაჩიკა რა სახელებით მოძრაობ ბიჭო რავი ერთი ჩემშობლებს გონი მე უყარდი და ლუკა დამარხვის თორე ამათ ეზიზღებოდათ ბრატ შობლებს ერთ ناسკი ქვია ერთ წინ და რას გაიგე ბრატ არ უყარდა ხო ნუ რა კაროჩე რა ავალ და ვეთქვი რომ ხვალ შეგხვდებათ რა ლუკა თქო ხარაშო გიო სმოგამ ნუ კაროჩე რა რას გაუგებ ხა ამ ყავს მოდი წავიდეთ ჩქარა აქედან რა ცოტა დავიძაბე მოდი კაროჩე ხა ამ მანქანას იმათ აუყვან რა. ხო და შემდეგ ეპიზოდში ვიყიდი ახალ მანქანას და ლუკასთან ერთად ავალ იმათ სანახავად რა. ის ლუკაც კაი ტიპია, მე მგონი ღირს. ურთიერთობა მქონდეს ლუკასთანაც და იმათთანაც რა. მოკლედ რა გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო.